საპატიმროში გარდაცვლილი პატიმრის ოჯახი დამნაშავეების დასჯას ითხოვს. ზუგდიდის მეოთხე საპყორბილეში მურმან კალანდია შარშან გარდაიცვალა. გარდაცვალების ოფიციალური მიზეზი ტუბერკულიოზი იყო, თუმცა ოჯახის წევრები აცხადებენ, რომ ცხედარს წამების კვალი ეტყობოდა. გარდაცვლილი პატიმრის ისტორია ნახეთ ჩვენს სიუჟეტში. ზუგდიდის მეოთხე საპყრობილეში გარდაცვლილი მურმან კალანდიას ოჯახი ციხის იმ თანამშრომლების დასჯას ითხოვს, რომლებმაც ოჯახის წევრების თქმით პატიმარი მოკლეს. უკვე დაიწყო ასეთი ხალხის დასჯა და მე მოვითხო ჩემი ძმის მკვლელის დასჯას. ჩემი ძმა იყო სასტიკად ნაცემი. ასე ხალხს არ ცემენ. ეს იყო, რა ვიცი, კონცლაგერში ხო არ იყო, ასე ისეთი ნაცემი იყო. მურმან კალანდია ქუთაისის საპყრობილეში შარშან 31 ოქტომბერს გარდაიცვალა. ქუთაისის ციხეში იგი ზუგდიდიდან გადაიყვანეს. ოფიციალური ვერსიით სიკვდილის მიზეზი ტუბერკულიოზი იყო, თუმცა ცხედარს წამების კვალი აღენიშნებოდა. შვილი ჩამაბარეს სახედამდროული, მთელი სხეული დაზიანებული, ზურგზე ეყობოდა დუბინკის ნაცემი, წითელი ლაქად, თითები ამომწარი ჰქონდა, სახე გაკეთილი, ნუ რა სხეული არ ვიცი, ყველა სხეული დაზიანებული მაგაში და მეუბნებიან, რომ ავადმყოფები მოკდაო, როგორ შეიძლებოდა, ვის ართმევენ, როგორ შეიძლებოდა ავადმყოფები, ავადმყოფობა, ასეთი სხეულები დაზიანებით ადამიანი. პროკურატურამ საქმეზე ძიება დანაშაულის ნიშნების არარსებობის გამო მალევე შეწყვიტა. ოჯახს ამდრომდე არ მიუღია ექსპერტიზის დასკვნაც. სახალხო დამცველის აპარატი კალანდია საქმესთან დაკავშირებით ექიმების პასუხისგებაში მიცემას ითხოვდა. იგი განათავსეს ეგრეთ წოდებულ ბოქსში. ანუ ეს არის ძალიან პატარა საკანი. ახლად შეყვანილ მშარდებულებს ათავსებენ, პატიმრებს ათავსებენ იქ ქუთაისში, სადაც არ არის არანაირი პირობა, არ არის საწოლი, არ არის არაფერი საერთოდ. და ეს მომაკვდავი ადამიანი იყო აქ განთავსებული. ექიმა კი ნახა, ექიმა უთხრა, რომ ნუ ტუბმა ასე იცისო, შემოულაწუნეთო. და ვალიდოლი მისცა და ნუ ამის მერე რამდენიმე წუთში ეს კაცი გარდაიცვალა. იმნაძის თქმით, სახალხო დამცველის აპარატის მოთხოვნის მიუხედავად, ქუთაისის საპყრობილის სამედიცინო პერსონალი დღემდე დაუსჯელია.